დავბრუნდი პირდაპირ ეს ეს კაი კა მინდოდა რა ის სულ დელივა ცხოვრება მინდოდა გამერობა იმ ბავშვის მერე სულ გავგიშით ბიჭები ხა ორი ბავშვი ანდრია ფაღავა ანდრია და მეორე ბიჭი ჩვენი დღევანდელი გადაცემის მრავალ ჟანრობრივი ფინალი მე ვფიქრობ იქნება კარგი თუ იქნება მუსიკალური რა საკვირველია და ჩემთვის ძალიან საამაყო ალბათ აჩიკოსთვისაც იმიტომ რომ საუბრობთ რუსთავიორის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტის ფინალისტზე. მარი კოლეჟავაზე, სხვათაშორის სულ არის ხოლმე ესეთი აზრი, რომ კი, მაგრამ იმართება ეს კონკურსები და სად მიდიან მე ეს ბავშვები და იკარგებიან და ასე შემდეგ. მოკლედ არის ხოლმე ძიება სად არიან პროექტების ფინალისტები. Je suis un homme qui a été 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 un Money problems are serious problems. Legendarული რეჟისორის გლადიატორის და პრომეთეს შემქმნელის რიდლი სკოტის ახალი ფილმი მრჩეველი 14 ნოემბრიდან გამოდის კინოეკრანებზე. მრჩეველი არის კრიმინალური დრამა, სადაც ჰოლივუდის ყველაზე საუკეთესო ვარსკვლავებმა მოიყარეს თავი და ასრულებენ მთავარ როლებს. ესენი არიან ბრედ პიტი, ჰავიერ ბარდემი, პენელოპა კრუსი, კამერონ დიაზი და მაიკლ ფასბინდერი. 80 წლის ამერიკელი თანამედროვეობის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და ტიტულოვანი მწერლისთვის კორმაკ მაგართისთვის მრჩეველი პირველი კინოსცენარია. Თუმცა მისი მოთხრობები არაერთხელ ქცეულა ფილმის სიუჟეტად. Სწორედ კორმაკ მაგართის ნოველის მიხედვით არის შექმნილი ძმები ჯოელ და ეთან კოენების ოსკაროსანი ფილმი მოხუცებისთვის არაა ქვეყანა. ბილი ბობ ტორტონის მოუთვინიერებელი გულები, გზა და ჯეიმს ფრანკოს ღვთისშვილი. Counselor. We've got a problem. The shipment. Მრჩეველი სიუჟეტი კი მექსიკის შტატ ხუარესში ვითარდება. ამ ცივ სისხლიან სამყაროში ყველაფერს ფული და ნარკოკარტელი მართავს. მთავარი გმირები ორმაგი ცხოვრებით ცხოვრობენ. დღისით წარმატებული ბიზნესმენები ღამით ნარკო იმპერიის მბრძანებლები ხდებიან. ფილმს ხუთი მთავარი გმირი ხავს. მთავარი პერსონაჟი მრჩეველი თან ხვდება ნარკობარონის შეთავაზებას ფულის სანაცვლოდ შეაბიჯოს ბნელ სამყაროში და გახდეს ყველაზე გავლენიანი კარტელის წევრი. მრჩეველს ფილმში მაიკლ ფასბინდერი თამაშობს. მისი თამაში კრიტიკოსებმა უკვე შეაფასეს დადებითად და ზოგიერთი მათგანი მას ოსკარის წლევანდელ ნომინანტებშიც მოიაზრებს. ჩემი გმირი დღევანდელი ცხოვრებით ცხოვრობს, ის ჩვეულებრივი ბიჭია, თუმცა სიმდიდრის მარტივად მოსაპოვებლად მზადა შეაბიჯოს ბნელ და ძალიან საშიშ სამყაროში. პენელოპა კრუსის გმირი ლაური მრჩეველის საცოლია, მორწმუნე და ტრადიციების მიმდევარი ქალი, რომელიც ხედავს, რომ მისი მომავალი მეუღლე დიდ საფრთხეშია, თუმცა ურთიერთობის გადარჩენას ყველაფრის ფასად ცდილობს. Penelope Cruz-ისა და Michael Fassbinder-ის შემდეგ ვარსკვლავური სამსახიობო ანსამბლის ჩამონათვალს Javier Bardem-ი, Brad Pitt-ი და Cameron Diaz-ი აგრძელებენ. Malkin არის ქალი, რომელმაც ძალიან ბევრი იბრძოლა იმისთვის, რომ გაჭირვებისთვის თავი დაეღწია. Მან იპოვა თავისი ადგილი სამყაროში, ჰყავს მეგობარი მამაკაცი, რომელიც მას ყველაფერს თავაზობს. რასაც კი Malkin-ას ოდეს მეუოცნებია. Ჩემი გმირი ძალიან ჭკვიანია, შეუძლია ყველა სიტუაცია სათავისოდ მოირგოს. Არ აღელვებს სხვის სიგრძნობები. Malkin-ა ეგოცენტრული სოციოპათია. ძალიან სასიამოვნო იყო ისევ რიდლი სკოტთან მუშაობა. Მე არ მაქვს დიდი როლი, მაგრამ ეს ჩემს კარიერაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფილმია. Ჩეოლის გადაღებები 2012 წლის ივლისში ლონდონიდან დაიწყო. ფილმის სცენების ნაწილი შეერთებულ შტატებში და ესპანეთში გადაიღეს. 20 აგვისტოს კი გადაღებების შეჩერება გახდა საჭირო, რადგანაც რიდლი სკოტის უმცროსმა ძმამ, რეჟისორმა ტონი სკოტმა სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. რიდლი სკოტმა ფილმი სწორედ გარდაცვლილი ძმის ხსოვნას მიუძღვნა. He's a great American novelist. კორმაკ მაკართი თანამედროვეობის უდიდესი ამერიკელი ნოველისტია. მას განსაკუთრებული ხედვა აქვს მის თითოეულ ნაწარმოებში, უდიდესი მორალი დევს. ეს ბნელი სამყაროა და მე სწორედ ეს მომწონს. We could meet someplace. My advice.
ფილმი, რომელსაც კრიტიკოსები რიდლი სკოტის ერთ-ერთ საუკეთესო ნამუშევრად მიიჩნევენ საქართველოში ამკვირიდან გამოდის. ნოემბრის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კინოსეანსი კინოთეატრებში 14 ნოემბერს დგება. О, ეს ფილმი უნდა ნახო მე. ეს ფილმი ჩვენ უნდა ნახო. შემადგენლობა ისეთია. ჩვენ და რუსკამ რომ გაგიჩნდეს სულ. შემადგენლობა ისეთია, რომ აუცილებლად უნდა ნახოთ. მეც ასე მგონია. რა, რამე ყურებ მინდება კაი მართა. მაგრამ სანამ ნახავთ, რამე ხوار მოგესმინა. ე, გავისწავალ. მოგე რამე კი არა, ძალიან მაგარ ვეშ როგორ წახიან. მოდი საქართველოს ვარსკვლავის ფინალისტი, ჩვენი საყვარელი მარიკო ლეჟავა მოვიწვიოთ თავის ბენთან ერთად. მარიკო მობრძანდი. გამარჯობა, მოგესალმებით. ბენდი ალბათ დაიკავა თავის ინსტრუმენტებთან. გამარჯობა. ეწუნებოდა მოენატრა შენი მოსმენა შენს გულში. მოყევი ერთი ნახტი. კიდევ საქართველოს ვარსკვლავიდან. რა სიახლეები გაქვს რაღაცა კარგი ამბებით მოხვედი. ესე იგი ეს სამი თვე იყო რაღაცა ქაოსი, მაგრამ სასიამოვნო ქაოსი, მაგრამ რომ დამთავრდა ხო რაღაცა დეპრესია დამეწყონო, რომ აღარ მღეროდი ხალხი, აღარ პუბლიკა და გადავწყვიტე ესეთი არაჩვეულებრივი ხალხი შევკრიბე და შევქმნით ბენდი Burn. და რა ვიცი, Burn. თედა რა ძნელი სათქმელი იქნება ეს. Burn. ის ერთი სიდიმაი ჩაუწერია კომპიუტერი და ნადულიერია. არა, მე მგონია რომ რაღაცა ცოტა საერთაშორისო გათვლაც ხო არა აქ ამამბავს თქო. არა, დაწვა არის ხო? კი. ქართულად რომ დაერქვა დაწვა, ეხლა წარმოიდგინე ინგლისში როგორ წერდა და დაწვა. ბენს დაარქვა Burn. თმები შეიძლება მოციქალოფერად. აი ფიქა და აი ცეცხლა თავი. აი აბორნილია ეს მარიკა. მარტო, იცი, გიცნობს ჩვენი მაყურებელი, ასე თქვა, იმ ჟანრსაც იცნობს, რომელიც მოგწონს, თქვა რა არჩევასაც აკეთებდი საქართველოს ვარსკვლავში, მაგრამ აი, როდესაც ბენდი ყავს, უკვე რაღაცა კონკრეტულად მიმართულებას ირჩევ, ხო, მუსიკალურს, თქვა, რას შეასრულებ. ეს იქნება რაღაცა სინთეზი ქავერებისაც და საავტოროსიც, თქვა, აი რა, რა. ეგ ცოტა ინდივიდუალური ახლა, მე პირადად ну рокс არ მღეროდი არაზროს და ეხლა რაღაცა ვცდილობ რომ ანუ რეპეტიციაზე რო გისმენდი ესე თითქოს ეს ის არისო რა მარიკოსაც მე ვიცნობდა ალბათ ჩვენს მაყურებელს ეს კიდე უფრო აინტერესებს რა მარიკოსთან ერთად მე მომწონს ანუ მომწონს მე როცა რაღაცა ახალს ამოვაჩენ შემთხვევაში ანუ არ მიყვარს როცა ერთი სტილით მღერი დიდი ხანი მოსაბეზრებელია ანუ ხალხისა და ჩემთვისაც იმიტომ რომ ანუ სულდეგივი არ არის საინტერესო და ამიტომაც რაღაცა ახალი ახალი სიმღერა და ეს სიმღერა შეიძლება დაიწერო რა თუ რას გყვერი დღეს თუ რაღაცა სხვა ხავერები სხვადასხვა ვერსია ჩვენი გიტარისტები არიან ავტორები მართლა ძალიან სასიამოვნოა უი რა მაგარი და დაჩი შენი ბენდი ჩამოგვითვალე პირდაპირ ესე იგი გივი ბასი ბუბუ მოგესალმებით სალომონი და დაჩი ძალიან სასიამოვნოა მარიკო, გაქვს რაღაცა შემოთავაზებები უკვე თქვა რაღაცა კლუბებიდან, ბარებიდან, სადაც თუ სტავაზობ შენს თავს ასე ვთქვა, რომ ჯერჯერობით მარტო შემოფარგლებით რეპეტიციით აი მეტყობა ყველაზე ერთი კვირის განმავლობაში ყოველდღიური მუშაობა და ანუ ძალიან სულ ახალი ამბავია ეს, ხო? სულ ახალი და ეს რომ გაჩნდა შემოთავაზებები, მოდი, მოგასწრებული მოხვედი. დავიწყოთ, ან ბიბი აუდიტორია ახლა, არ ჩანან, მაგრამ ძალიან ბევრი ხალხი ისმენს და მიყურებს ახლა. მარიკოს სიახლეს და ესე ვთქვა, მისი ბენდი და მის კოლაბორაციას.
I'm going to go to the house.